მილიციის უბნის რწმუნებული იყო. კაცი მეტად უცნაური, სამართლის გამგები გაჭირვებული სქომაგით და საყვარელი. უბანში ვინმესათვის რწყილს რომ ეკბინა, კუკარაჩას შესშივლებდა. სხვა უფრო დიდი საქმე ხომ კუკარაჩოთ ვერ გადაწყდა. ბატონო თქვენ. და რა გნებავთ? მე ქალბატონო ანიკო. მე ქალბატონო ანიკო საქართველოს შინაგან საქმეთა სახალხო კომისარიატის ორჯონიკიძის რაიონის მილიციის უბნის რწმუნებული გოგი თუშურაშვილი გახლავართ. სეზნეთ სახელად კუკარაჩას ვეძახიან. კარგად შეურქმევიეთ. შეგიძლიათ დღეიდეთ ფეს დამიძახოთ. დიდი მადლობა. მაგრამ არ ამგონია მარტო მაგის შესატყობინებლად იყოთ მოსული. დიახ. დედა! გამარჯობა. მე ქალბატონო ანიკო უბანში ახლა დამკვიდრებული მოზარდების აღრიცხვას ვაწარმოებ. რადგანაც მათი სახლგარეთ თუ შეიძლება მომაწოდეთ. ინებეთ. ძანეთ. რადგან მათი სახლგარეთ აღზრდა და მეთვალყურეობა მევალება. ბატონო კუკარაჩა, მისამართი ხომ არ შეგეშავათ? არასდროს ქალბატონო ანიკო. ნიკომარის ქუჩა ნომერი 1, სადარბაზო მეორე, სართული მე-4, ბინა 8, ვლადიმერ ივანეძე გურიელი. ხომ არ მეშლება? გეშლებათ ამხანაგო კუკარაჩა. ჩემი მეუღლე ვლადიმერი ბაღდადის რაიკომის პირველი მდივანი გახლავთ. ჩემს ოჯახს მილიციასთან არაფერი აქვს საერთო. მეს ჯერჯერობით ცოცხალი ვარ, ასე რომ ჩემი შვილის აღზრდაში თქვენი დახმარება არ მჭირდება. მაგას ნუ იტყვით ქალბატონო ანიკო. მე ვიცი, რასაც ვამბობ. ჩემი შვილი ჯერ 12 წლისაც არ არის. ასე რომ მილიციაში აღრიცხვაზე ასაყვანი არაფერი სჭირს. მაგას ნუ იტყვით ქალბატონო ანიკო. რას დაგიჩემებიათ ეს მაგას ნუ იტყვი, მაგას ნუ იტყვი. ძალიან გთხოვთ. ჩემს ოჯახში ამ საკითხზე მოსული მეორედ არ დაგინახოთ. ღმერთმა ხნას ჩემი თავი მეტი აღარასოდეს აღარ დაგაჭიროთ. ისე თქვენი ბიჭის ტოლი რომ ვიყავე. ჩუნჩუმად პაპიროსაც ვეწეოდი. ყომარის თამაშას მასწავლდნენ უბნის ბიჭები და სვირინგიც გამიკეთეს. აი, ნუ სუხდებით? ისედაც გეტყობათ. მე საჩხურად არ მოსვლარ და რატომ კადრებთ მაგას? შვიდობით. ნახვამდის. რა ქვია? თამაზი. ხელს თუ არ მომჭა მადლობელი ვიქნები. აქეთ მომხედე ქალიშვილი. რა გნება? მარტო ხართ? არა. გამგეც აქ არის და მთავარი პროვიზორიც. ორთავეს დაუძახ. თუ მზაწამალი გნებავთ, მითხარით და მე მოგცემ. თუ არა და რეცეპტი დამიტოვეთ. შაბაშ. ეხლა მიდი გამგესაც დაუძახე და მთავარ პროვიზორსაც. სად მომყვებით? გაგაცილე. სად არის?
დასუყან. მაგას რა ჟობია? ეხლა გამგეჩენა ხარ და თავარი პროვიზორიც. მითხარით რა გნებავთ? იცი შენ რაც მინდა. შეიფშია ჩაკეტილი. ხოლამდე მოიტმინეთ გამგე მე მოვა და ხვალდაზე გარვიცი ქალიშვილა. ამ დღეს ან არასოდეს. დავრეკავ და ვკითხავ. მოგეშინი. ოპერაცია დამთავრებულია. შეგიძლიათ შვიდად იწინოთ. კოცნით თქვენს ნაფეხურებს. სხვათა შორის მე თქვენ გიცნობთ. ინგა ქვიათ. ქობულეთის აღმართზე ცხოვრობთ 127 ნომერში. დღეიდან შენი შემწუხებელი ჩემი შემწუხებელია. ჩემი შემწუხებელი კი ყველავერი სასაფლაოზე წევს. არის ამ ქვეყნად ვერ ხვიდა სვია. არის ამ ქვეყნად სიკვდილი ქალით. ამ რევოლვერში არის 8 ტყვია. ერთს გაიმეტებთ, მე გთხოვთ, მომკალით. არ გაინძრე ეგრე იჯექი. ხელში პატარა ბავშვი რო გეჭიროს, ღვთისმშობელი ხარ ნამდვილი. ინგასათვის მურტალოს სიყვარული არ აუხსნია. ერთი წელი ზამთარ ზაფხულ ქურთი მარატიკას ხელით თითო კალათა წითელ ვარდებს უგზავნიდა ქობულეთის აღმართზე. თვის ბოლოს ვიღაც ქოსა უცნობი მამაკაცი მოდიოდა და 1000 მანეთს უტოვებდა. კალადელა მურდალო ვალი მოგართვა დაგვიანებისათვის ბოდის გიხდით. იმპულს რას უშვები? კაპიკი არ მომიგია, ვინახავ? 12000 მანეთი. 12000 მანეთი ძალიან დიდი ფულია. რა უნდა ვქნა? უნდა დახარჯო. მაგას არ გეკითხებით. საერთოდ რა ვქნა? აკი გითხარი, ძალიან ძნელი საქმე მოქსვლია. სატანა შეყვარებოდი ისასჯობდა. ეგ მომკითხე. ხოდა გეკითხებით. მე რას მეკითხები? ბარდივით გოგო ხარ. ვიდრე ცოცხალია ისე დაგაჭკნობს, სხვა კაცი შენ სურნელს ვერ გაიგებს.
მას ქვეყნად სამართალი არ არსებობს? არც მილიცია, არც მთავრობა, არც ხალხი, არც ციხე? ციხე მაგათი სახლია. დანარჩენი კი მაგათთვის არ არსებობს. ეგ არის შენი ბოლო სიტყვა. ეგ არის. მას საშველი არ არის? არა. ვიდრე თვითონ არ დაგანებებს თავს. ეგ როდის მოხდება? ვინიცის? სხვა საშველი არ არის? არის. რა? უნდა მოკვდეს. ვინ? ერთ-ერთი თქვენგანი. რომ დავაჭერინო? გიშავებს რამეს? არა, ჯერ არაფერს. აბა თუ არაფერს არ გიშავებს. შედალოცვილო. სიყვარულისათვის რომ ხალხს იჭერდნენ, მთელი დუნია ციხეში იქნებოდა. შემახვედრე მაინც. თვითონ მოვა. ვიდრე მოვა, ჯერ მე თვითონ უნდა ვნახო. მაშინ ნახალ უკვე ყოლასთან მიდი. ის გასწავლის, როგორ მოიქცე. მურტალო? დიახ. აბარას ბრძანებთ ქალბატონო. მურტალო ძალიან კეთილშობილი და პროგრესული ახალგაზრდა. მაგას არ გეკითხებით ბატონო კოლა, სად შეიძლება ვნახო? აბა მე რა ვიცი ქალბატონო. მაგისი მისამართი საბჭოთა კავშირია. შედავით. გაგაცანდებით ქალბატონო, ღმერთმა ხელი მოგიმართოთ. მოგდანდით ღია. გამარჯობა. გამარჯობათ? შეიძლება ქალბატონო ანიკო. მოგდანდით? რაზე შეწუხებულ ხართ ბატონო გუგარაჩა? ან ეს ბამბუკი რას ნიშნავს? ახლა მოგახსენებთ ქალბატონო ანიკო. ეს საქართველოს ССР სამართლის კოდექსი გახლავთ. ეს კი ჩვეულებრივი ანკესი. რა აქვს საერთო ჩემს ოჯახთან ან ერთს ან მეორეს? ანკესით ქალბატონო ანიკო მოგეხსენება თევსიჭერე. სისხლის სამართლის კოდექსით კი ადამიანებს. რა კარგებით მელაპარაკებით? პირდაპირ მითხარით რა გნებავთ? ქმედობა ჩადენილი ფეთქებადი ან მომწამვლელი, ვიმეორებ, მომწამვლელი ნივთიერებების გამოყენებით, ან საყოველთაო საშიში, ვიმეორებ, საშიში საშუალებებით, ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 3, ვიმეორებ 3 წლამდე. მთელი მოპოვებულისა და საფარი იარაღის კონფისკაციით. რა ვქნა ახლა მე? თევზის კონფისკაციას ვეღარ მოვასწრებ, იმიტომ რომ ზეთიან ტუჩებს გატყობ შეჭმულიგებს. ნიგდის შეფები კი სახეზე ჭორფლებივით გაყრია. ბატონო გუგარაჩა. იმედია ამ თევზის კონფისკაციის შემდეგ სახლს და ავეჯს არ აგვიწერთ. რაც შეეხება ნიგოს დარჩეულს მოგართმევთ. მართალი გითხრათ არ მეგონა საბჭოთა კავშირში ლიფსიდების ჭერა თუ აკრძალული იყო. როგორ გეკადრებათ ქალბატონო ანიკო? თევზის ჭერა აკრძალულია მხოლოდ ფეთქებადი და მომწამვლელი ნივთიერებებით. ანკესით კი რამდენი გნებავთ? თქვენ რითი დაიჭირეთ? დანაყული ნივთის ნაჭით ქალბატონო ანიკო. მართალია რასაც ბატონი გუგარაჩა ამბობს. ხშ საცაკელო. მომწყდი თავიდან. იქ არ ვიყავი? ქიყავი? დიახ. მერე იქ თუ იყავი შედალოცვილო, რაღა აქ მოდიხარ და მიკითხავ ამ სახარებას. მაპატიეთ ქალბატონო ანიკო.
ჩამოჩი. მოხვედი. გილოცავ დაბადების დღეს საქართველოს დიასახლისო. ყოვლად მინდა ღვთისმშობელი მარიამი იყო შენი მფარველი. როგორ შემოხვედი დაკეტილ სახლში? როგორ შემოხვედი დაკეტილ სახლში? კარები ღია დარჩენია. მაშ დაკეტილი რატომ დამხვდა? არ ვიცი ღმერთმან. მე მოვედი, თქვი სიმსიმ გაიღე და კარებიც გაიღო. მაშ ეხლაც იგივე თქვი და წადი. რა გინდა ჩემგან? არაფერი? არაფერი? კაც რომლის სახელი და გვარი არ ვიცი. არ ვიცი მისი პროფესია. არ ვიცი ასავალ-დასავალი. კაც რომელიც ყოველთვე ვიღაცის ხელით 1000 მანეთს მიგზავნის. კაც რომელმაც ჩამოაცილა უბანში ყველა ვაჟი. და საიჭრო გახადა ჩემი პატიოსნება და ქალობა არაფერი არ უნდა ჩემგან. თქვი ვინახარ და რა გინდა ჩემგან? შენთვის არაფერი არ მithოვი. მე მით უმეტეს. აიღე და დადი. ვარდები დამებრუნე თუ შეგიძლია. როგორ? როგორც გინდა. ხოლმე დაგიბრუნებ. იცოდე, 365 კალათი უნდა იყოს. ყველა წითელი, დარჩეული, არც ერთი თეთრი. მე შენთვის ვარდები არ მithოვია. ვარდები დაჭკნა, მოკვდა. ფული აქ არის, ხელი არ მიხლი, აიღე და დადი. ეს ფული მკვდარია. ქაღალდისაა. ვარდები კი ცოცხალი იყო. მე შენი ქარაგმები არ მესმის? აიღე ფული და დალი. დამლოცი და წავალ. შენზე ამბობენ გლელი, ქურდი და არამზადა ხარ. ამბობენ. ხარ თუ არა? მე თავისუფალი კაცი. ვაკეთებ რაც მინდა, როგორც მინდა და როდესაც მინდა. რამდენი წლისა ხარ? 30-ის? რატომ ეშინია შენი ყველას? ალბათ იმიტომ რომ მე არ მეშინია არავის. იმ ღამეს სეიფი რომ არ გამეხსნა. რას მიზანდი? მოკლავდი. ახლა? ახლა რომ გამოგდო თავს მოვიკლებ. მე? შენ ხარ. სწორი. მაშინებ. არა შენზე სპიცალ. სწორი. თუ გინდა შენ მომკალე. იცი რომ კლელი არა ვარ და იმიტომ ხარ დიდგულზე. გეშინი. არაფერს გეტყვი. ჩემი მოკლისათვის შეიძლება ორდენიც კი მოგცე. დიდი წარმოდგენა გაქვს შენს თავზე. პირიქით. რასაც გეუბნები სულ პირიქით. ეხლა გადაგი და წადი ჩემი სახლიდან. გეყოფა ეგ მასხარაობა. სიცოცხლეს უფრო ადვილად დავტოვებ ვიდრე შენ. ვიკივლებ და მეზობლები შემოცივდებიან.
რამდენი მეზობელი ყავს? 20. ხო და 20 მკვდარს გაიტანენ აქედან. ბევრი კაცი ყავს მოკლული? ყველა კაცი თვითონ იკლავს თავს. მე შენი ქურდული ფილოსოფია არ მაინტერესებს, ეხლა ვიადიქი და გაეთრიე ჩემი სახლიდან. ტყუილად ვთილობ ინგა ჩემ გაგდებას. მე შენი თავი ყომარში კი არ მომიგია, ღმერთმა მაჩუქა. ხვალვე განაცხადებ მილიციაში. როგორ შემეშინდა? მართლა არაფერს არ გეშინია ამ ქვეყანაზე? ერთი რამის მეშინოდა. მეშინოდა იმისი, რომ უსიყვარულოდ წავიდოდი ამ ქვეყნიდან. ახლა ამისიც აღარ მეშინია. ჩემზე ბედნიერი კაცი არ დადის ამ ქვეყანაზე და რაღა მნიშვნელობა აქვს, როდის მოვკვდები. გამიშვი. სალახან აღარ შენდა არამზადა. ეხლავე გამიშვი. ათი ჩემი სახლიდან სახელს ნუ მიტეხ, აქ ჩემს გარდა სხვები ცხოვრობენ. გამიშვი. ხალხი ბრბოა. ხვალმოვა. შენი ფეხის ნაბან წყალს დალევს და მაგდალინელივი წმინდანად გამოგიცხად. ეხლა რას გვიზავს? მოკლავს ბიჭო. საიდან გაიგებსე? მიდი მოყევი, როგორ მიიღო კუკარაჩამ ორდენი? მიდი რა მოყევი რა. განსაწინააღმდეგოდ ხელში ჩავარდნა თუნდა კუკარაჩა. გიგას უბუქსავია. ვერ ჩვენებისთვის მოუწვდენია ხმა და ვერც ამოსურა. დაზინებია მე დაღლის თურმე და ხედავს რომ შუაღამისას ხედავს რომ მე ჩაუბად ფინელებს კუკარაჩას ტანკი ტროსებით და გატრუნულა კუკარაჩა თავი მოუნტარუნებია რის ვაივაგლახით ამოუყვანია ფინელებს კუკარაჩას ტანკი ხრილიდან და ჩოჩიალი წაუთრევია თავიანთ პოზიციისკენ და თუნდა თავის ტანკი ჩაუწია მესამე სიჩქარეში. მიმცია მაგარი გაზი შემოbrunებულა ჩვენი პოზიციისკენ ვიდრე ფინელები ასე მოუწენენ. ხრიგ მოუწევია ის ჩვენი პოზიციისკენ. მე ფინელებს რა მოუვიდა? მართლა ფინელებს ახლა მოუსტრია თავის ტანკებიდან ამოზრომა და გაქცევა, მაგრამ რა თავარია ისოი ტანკი მიუთრევიათ, მაგრამ ამაზე ვოროშილოვისგან თურმე წითელი ორდენი მიუღია. ნათა ვოროშილო შუტკია მალადეც კუკარაჩა ძალიან კაი ბიჭი ხარ. ქართული საიდან იციო კლემენტე ფედრიზეო გადარეულა თურმე კუკარაჩა და ვოროშილოს უპასუხნია. იოსებ ვესარიონისმა მასწავლა. ნახერად. ძალიან გადავიდეთ მეორე მართლა მისცა ვოროშილოვმა ორდენი? აბარა. ნახე ბიჭო ბიჭო არ დაიხო. ბიჭო ახალი. აბყევით ბიჭებო. ბიჭო დაგვერდიე. ბიჭებო მოდი და გვიშველე კუკარაჩა. გაგიშო შემამაძალო ვერ ხედავ სულ არის თვითონ მიშველი ახი. გონი ფონი აქეთ. გავედი. ჩქარა. აქეთ. ბიჭო. გაიგე ახლა თუ შურაშვილი ვარ თუ ჩიბურდანიც. რომელმა თქვით პირველად მტკვარზე წავიდეთო? გამოდი. რას მირყავ რა შენი გაზდილი კი არა ვარ.
ჯერ არა, მაგრამ მალე გახდები. ვერი აღარ ყოფილით საბანაოდ არა? ეს პარი მოგინდათ? ხვალ შავი ზღვა, ზეგ გარდანელი, მაზეგ ბოსფორი, მერე ხმელთაშუა ზღვა, მერე ათქე ემთრუტეს. გიბრალტარი. გიბრალტარიო, მერე ატლანტიის ოკეანეო. სუეცის არხიდან შეიძლება ინდოეთის ოკეანეში გასვლა. მეწამული ზღვის გავლით. ხმა გაიკვინდა შემეხუთე კლასში ჩარჩენილო მაგელანო. ბიჭო, გაჭმლეტილი ბაყაყივით რომ გადმოგცვენია ეგ თვალები. სურვა თუ არ იცოდი, რას მისდევდი ამ ბიჭებს? კარგი, მე დავიხჩებოდი და ჯანდაბას ჩემი თავი, მაგრამ შენ რომ დახვჭალიყავი? შესათვის რა გვეთქვა, ან მე ან ამ ბიჭებს? მოუსთ აქედან. ამ წყალქვეშანოს მე მიტოვებთ? ახლავე წაიყვანე და მის მშობლებს შეაბარეთ, რომ ჩემით არ დამიხრჩვია. მოწყდის თავიდან. შესწადი. ბიჭებო! არაფერი გეტყინოთ, ხომ იცით სამსახურია. თან ერთი სათხოვარი მაქვს თქვენთან. უბანში არ მოყვეთ კუკარაშამ ცურვა არ იცისო. ინგა ხელშეუხებელი დედოფალი გახდა უბანში. ყველგან და ყველაფერში გრძნობდა იგი მურტალოს უჩინარ და ძლიერ ხელს. დავით, რაზე მეძახ? ბიჭო, რით ვერ ისწავლია? რაზე მეძახდი კი არა, ამ ხანაგო მაიორო თქვენის ბრძანების თანახმად უმცროსი ლეიტენანტი თუშურაშვილი გამოცხადდა თქო. გაიგე? სად მიდიხარ? ნება მომეცი დამხანაგო მაიორო? ეს პატაკი ახლა ბებიაშენ აღათის მოახსენა. რა გინდა კაცო, სოფთავის ფატონოს და გენერალოს გეძახიდე, ერთი ეზეს მაკასთან კაცურად აღარ დამალაპარაკე? სამსახურმაც მაგაცობა არ იცის. მაგაცობა სახლში, ქუჩაში და რესტორანში. ისედაც აავს ეს კომისარიატის საჩივრებით. საბაშვილმა მილიციაც მაგაცებით აავსო. აჰა, მოსი. აღარ ვეწე. ოჰო. როდის აკეთ? გუშინ საკეთ. ჩავრტელი გიდა მოგკვდე ხომ? ჰა? მაინც ვინ გიჩივის? ყველა ხერი და მამაძაღლი ვისაც არ ეზარება. კაცო, იმ შენ მომჩიონებს გადაეცი, თქვენი რიშულებო, მამილიციაში უცხოსა და მტერს ხომ არ მოიყვან თანაცი, არახსაც ხომ არ მივცემთ. ნეტა ისე. ჭკუ არ გაწუხებს და დარდი. აი, ქობულეთის აღმართის მცხოვრებლების კოლექტიური განცხადება. წადი ერთი და შეამოწმე. არის გოგო დაიბარე და მოელაპარაკე. განცხადება. მოგახსენებთ, რომ ჩვენ სეზონში ცხოვრობს და აღვირახსნილ ცხოვრებას ეწევა აპიროსაც. ინგა ლალიაშვილი. ღამის 2 და ხანდახან 4 საათზე მისი ოთახიდან ისმის ჭიქების ჭახაჭუხი, უწმაწური სიტყვები და სიმღერები. მას ინტიმური კავშირი აქვს მრავალგზის ნასამართლებ ვინმე მურტალოსთან. ნამდვილი სახელი და გვარი უცნობია. ხო, გორცხენია, მაგრამ საქმის საჭიროების გამო ვასახელებთ იმ უწმაწურ სიტყვებსა და სიმღერებს, რომლებიც გვესმის ამ გარყვნილების ბუდიდან. სიტყვები:
რუში, კახპა, ნაბიჯვარი, ვირიშვილი. მოიცა, გეყოფა კაცო. გეყოფა. მან ბევრი ამეწერია. სიმღერები. პარახოდმა ბათუმისკენ გასწია სვოი ბიჭმა ჩემოდანი ასია, შევირიშულო სუდი არ ადაგიშავეთ სუდი. კარგი, ერთი რა მოგივიდა. ეს გოგო, ჩვენ შემჩნეული გვყავს იმ მურტალოსთან დადის. თუ პირიქით არ ვიცი როგორც არის. მურტალო კი შენც იცი ვინ არის. მაგრამ რო ვერ დავიჭირე საქმეზე, ვერ საიდან ვერ მიუდექი. ნება მომეცით ამ ხანაგო მაიორო წავიდე. წადი, შენც კაი მაიმუნი ხარ. უპროსო სახში არ არის, არა. ვა, სად არის? რა ვიცი, სად არის? ეგ ისეთი აჩაინი ვინმე ეგრე იოლად მილიციაში ვერ წაიყვან, ვერა, მაშ? რაგაცინეთ? თქვენ ინგა ხომ არ ბრძანდებით? დაუშვათ ინგალა. დაუშვათ კი არა, ნამდვილად უხართ. დიახ, ინგალა, შენ ვინ ახარ? მე ის კუკარაჩია ვარ, სამჯერ რომ დაგიბარეთ მილიციაში. რა გნებას კუკარაჩა? მაგას მილიციაში გეტყვით, ჩემო ინგა. შენ მილიციაში მიყვანა ასე ადვილი გონია? ადვილი რომ გონებოდა, ამ აღმართს არ ამოვასწრებოდა, მაგრამ მაინც მიგეყავთ. ძალით უწამათრევ არ ვიცი. თან კი არა, 2 ტანკი მივათრიე, ძალით ფინეთიდან შტაბში. მართლა? დიახ. როგორ? მაგას ხვალდილი 9 საათზე თუ მობრძანდები ჩემთან სამსახურში იქ მოგიყვებით. ჩემი ნამდვილი სახელი გოგი თუშურაშვილია. მართლა? მართლა. კუკარაჩა ჯობია. ჯობია და კუკარაჩა დამიძახეთ. იქნებ ჩემთან წამოსულიყავით და იგეთქვა თქვენი სათქმელი. დღეს დაღლილი იქნებით სამსახურიდან მობრძანდები. თქვენთან სხვა დროს მოვა, ჯერ ჩემთან მობრძანდებით. კეთილი. ქალიშვილო, იქ კარებში უწყება დახვდება, არ გეწყინოთ, არ ვიცოდი ქუჩაში თუ შემხდებოდი. რომ გამოიღებ, ნუ წაიგითხა, დახიე და გადაარგეთ. კარგით ბატონო. ნახვამდის. ნახვამდის. რაშვებით. თავს იკლავთ. ტვინსაც იხმობთ. ფილტვებს ილტობთ. ვინ გასწავლათ? ვინ დაკუპათ? თავის მოკლა თუ გინდათ მითხარი და აქ არა ვარ? რაღაცნაირი სიკვდილით იკლავთ თავს. აჰა. ერთ წამში გათავდება ყველაფერი. რა ვქნა ახლა მე? დახოცო თუ თავი მოვიკლა? გამობუზული ზიხარ.
მოხდა რამე? რატომ არ მეცადინეო? შენ გეკითხებიან, მოხდა რამე? გამარჯობა, ქალბატონო ანიკო. გამარჯობა, კუკარაჩა. შემოდი. სად მიდიხარ? დაჯექი. დაჯექი, კუკარაჩა. მალთ. შენ ტყუილად არ მოხვიდოდი. რაშია საქმე? მტკვარი მოწამლა? ბანკი გატეხა. თუ კაცი მოკლა. ეს რა არის? ეს დიდი საბჭოთა ენციკლოპედია გახლავთ. Большая советская энциклопедия, том 8, страница 55. აჰა. შემიძლია წავიკითხოთ. კი ბატონო, მაგრამ რას მოიკალი თავი მაგისტრებით? ენციკლოპედიის მეტი რა გვაქვს სახლში? ეგ რა მოიფიქრე. მარტო მე გინდა წამიკითხო თუ ამასაც? არა, უფრო მაგას, მაგრამ თქვენს თუ დაგვესწრებით კარგი იქნება. კი ბატონო. აბაჰე. Кагуанати. Никотин. Алкалоид. Содержащийся в листьях табака. По имени француза Жинико, который вез в 1560 году табак во Францию из Лиссабона. При курении табака никотин возгоняется, проникает с дымом в дыхательные пути и, всасываясь, оказывает на организм вредные действия. Никотин один из самых ядовитых алкалоидов. Несколько капель никотина, сразу введенных человеку, могут вызвать смерть. Мере. რა მერე აქ ქალბატონო ანიკო პანაშვიდე და ქელეხის ხარჯებზე არაფერი წერია. მაგას არ გეკითხები. შენ რა ქენი? შენ ეს რომ ნახე. მე რა უნდა მექნაო, დექი და თქვენთან მოვედი. აჰა. მარტო იყო თუ ვინმესთან ერთად? იმათთან უკვე ვიყავი და ხელწერილების დავაწერინე. რა ხელწერილები? აი. მე დუდუ დობორჯგინიძე პიონერულ სიტყვას ვიძლევი რომ არამც თუ მოვწევ პაპიროს შემ სიცოცხლეში, არამედ არც კი გავიხედავ პაპიროსისაკენ. დედას პიცა ვარ, მამას პიცა ვარ და ყველას პიცა ვარ. დუდუ დობორჯგინიძე. გასაგებია. ესე იგი ერთი ხელწერილი გაკლიათ ჩვენგან. და ბრძოლაც ნიკოტინის წინააღმდეგ დამთავრებულია. როგორ გაბედეში საცაგელო? რა შვებით ქალბატონო ანიკო? თავი დამანებე. მე ვიცი რასაც ვაკეთებ. როგორ გეკადრებათ ქალბატონო ანიკო? ცემა რომ საქმე შველოდეს, იქ არ მყავდა? ვინ დამღუპა? თქვენ ქალბატონო ანიკო. დადგენილია რომ ყველაზე ხშირად პაპიროს იმ ოჯახის ბავშვები ეჩვევიან, რომელთა მშობლებიც ეწევიან პაპიროს. ესე იგი შენ ჩემს გამოსასწორებლად ხარ აქ მოსული. ხელწერილით ხომ არ მოგართვა, რომ მე ანა ივანეს ასული ბახტაძე ვიძლევი პიონერულ სიტყვას? ისე მელაპარაკებით, ქალბატონო ანიკო, თითქოს მე ვიყო ამ ენციკლოპედიის დამწერი და თამბაქოს შემოთესლებელი. ჯაშუში ხარ შენ, კუკარაჩა. ნამდვილი შპიონი. მაბეზღარა და მეზიზღები. მეზიზღები. ჭირივით მეზიზღები. ბორჩალოს ფილიპე მახარაძის სახელობის კოლმეურნეობას ხილბოსტნეულის ფარდული ჩვენს ქუჩაზე ედგა. შიგ აზერბაიჯანელი ალი და მისი თანაშემწე მარატიკა მუშაობდნენ. დილიდან საღამომდე ვიდექი და მივშტერებოდი იმ ჩემი ცოდვით სავსე ალის შავტარიან ოსმალურ ბებუდს, რომლითაც იგი საზამთროზე რაზრეს აკეთებდა. არ არსებობდა ჩემთვის დედამიწაზე ნივთი უფრო სანატრელი და უფრო ლამაზი ვიდრე ეს შავტარიანი ბებუდი. ეს იყო ჩემი ნატვრისა და ოცნების დასაწყისიცა და დასასრულიც.
გამას გამარჯობა. როგორ ახ? სად არიან შენი ძმა ბიჭები? ზოგი ქობულეთში, ზოგი კი აგარაკს. შენ აქ რასაკეთებ? მამას ველოდებ. ხვალზე ეგ ჩამოვა და მე და დედას ქობულეთში წაგუყვანს. მაგას არ იგითხები. აქ რასაკეთებ? სადღეისოთ რა გაქვს აგაგმილი მეტი? დღეისთვის? ჯერ არაფერი. არ შევიდეთ? მოდი გინდა რამე ვითამაშოთ. რა ვითამაშოთ? დანობანა ხომ არ გვითამაშე? რა? დანობანა. რა გინდა კუკარაჩა, რა გრას მერჩი, ჩემგან რა გინდა ვა? რა გინდა? არაფერი ბიჭო, კარგის მეტი რა უნდა მინდოდეს? მეგობრობა მინდა შენთან, მეტი არაფერი. წამო ვითამაშოთ. ოღონდ ეგ ბებუთი მომაწოდე. რომელი ბებუთი? აი ეს ღობის დიას რომ არხე. შენ ჯერია, მიდი ესროლე. შენ აყობილ ხარ რა? აბეს ვესროლე. მიდი. კუკარაჩა. უიმე ღმერთო კი მომკალი. რატომ არ დამევსება თვალები? იმის მაგივრად თქვას სასწავლიდეს დგახა რამოდენა ვირი და დანიშნიალ სასწავლით იდისტოლა ბავშვის. ვაი, მე ხიკი დავაყარე შენსა და შენს მილიციასაც. შენ მართა კუკარაჩა. შენ ჯოჯოხეთის მაშხალა. არ გსხენია კუკარაჩა, რა უნდა ისწავლოს შენგან ბავშვმა, ჰა? ხო, კარგი, დედა მართა, რეები ამოდის პირიდან. შენ სასწრაფო შაქარი არ გიჭამია? არ გსხენია ბიჭო. ვაი, შენ რა გითხრა შენ? ეხლა მე და შენ წავიდე და ეგ ბებუთი ალის მიუტანოთ. მე ვერ წამოვა, მწვენია. გეშინე წამოდი და ალის მე დაველაპარაკები. Teni koroko boyogli, teni dedati-ro se mamazaglo dana vizaigo. Vizaigo dana modiak se mamazaglo. Modi una mogla da dana. Vizaigo dana mitkhari. Dagagtsob. Ai sazantro kavshi dagatsqa. Ali, momisine. Moqetes kara moqete. Gugaracha, sheni jirime mishele. Leviti saratagibane Gugaracha, sheni jirime mishele. Diladi dani dagagva ikneba. Ai khla me sazantro narazdes rogor gavshra. Modi sazantro dagvarkho. Teni dedati-ro modiak. Danebe tavi. ჩემდანა? შენ საიდან ჩემდანა კუკარაშა? ვაი მილიცია კი არა, ბაჟაღლო ხარ, გენაცვალე კუკარაშა. დიდი მადლობა. მეფერები ამან მაპონინი. თამაზი, აი მითხარი ვინ მოიპარა? აი ამ ბებუდიც უყურები დააშროს, მითხარი ვინ მოიპარა? მე არაფერი კუკარაჩამ წაართვა. ოხ მაგის დედაატიროს, შენ წამოჩემთან საზამთრო უნდა მოგცე. მოდი აქა. აი ესა, გამომართვი. ეხლაც ესა, აჰა გენაცვალე გამომართვი. რა უნდა უთხრა ძიეს? ძიალი, ორი საზამთრო, რა თვინდა, ერთი ნესვი მომეცი. შენი გასახარ დიდი ყურმორს ახო ვინმე ხარ. ხო იცი შენა. ახე, ერთი ნესვიო. აჰა, გენაცვალე. მაიმუნო შენა. ციგანო შენა. ეს რო დედას მიუტანო მომკლავს. ნუ გეშინე წამოდი. კუკარაჩა, თუ ყველაფერი ეს ჩემ მაშულმა მოიპარა, აქვე მოვიკლავ თავს. არა, რას დანეთ ხალბატონო ანიკო, ეს ალი მე მომართვა, მე კი თქვენ. რადგანაც ასეთი საჩუქრით მოხვედი კუკარაჩა, მაშინ სადაც უნდა. კიტრივით სადაც. რა ზიდან კუკარაჩა, ნაჩუქარცხეს ტვილი არ გაესინჯება. რა ვიცი ხალბატონო ანიკო, ალიმ შემოგვაპარა. ეგ არაფერი. ერთი ეს მითხარი კუკარაჩა. ოღონდ არ გეწყინოს. მადლობთ.
შენ მარტო ჩემს თამას დასდევ კუთხში და მარტო ჩვენთან მოდიხარ თუ ყველგან. არა ხალბატონო მე არც მარტო თქვენს თამას დავზევ და არც მარტო თქვენთან მოვდივარ. მეუბნის ინსპექტორი ვარ და ყველგან მიწევ სიარული. ერთი კია. თქვენთან რომ მოვდივარ, რაღაცნაირად სხვანაირად ვგრძნობ თავს. ხელავ როგორც გამოსცი, თუ რაღაც უბედურება მემართება. სხვაგან სულ ბატონო გოგის მეძახიან, მოგბრძანდით ბატონო გოგი, დაბრძანდით ბატონო გოგი, ჩვენი ბავშვების სულიერი მწყემსი ბატონი გოგი მოგბრძანდა. თქვენ რაღაცნაირად ხვდებით, მეჩხუბებით, მეკამათებით, შენობით მელაპარაკებით. კუკარაჩას მეძახით. აკი შენ თვითონ თხოვე კუკარაჩა დამიძახეო. საქმეც მაგაშია, განასხვავებს არ თხოვე. თუმცა წყვილს ვამბობ, არავისთვისაც არ მეთხოვე. მოკლედ ხალბატონო ანიკო, ვერც ვამბობ და ვერც ვერასოდეს აგიხსნით ალბათ. თქვენთან რომ მოვდივარ, ასე მგონია. თითქოს ოდესღაც უკვე ცხოვრობდი ამ სახლში. თამაზივით. მე უსაქციელობისთვის დამსაჯეს და გამაგდეს. ახლა ისევ დაბრუნდი საკუთარ სახლში. ცოდვა მონანიებული. მაინც რა გევალება კუკარაჩა შენ მილიციაში? მე ყველაფერი მევალება ქურდებისა და ბანდიტების დევნა. ოჰო, რაღაც არ გამიგია კუკარაჩამ ბანდიტი დაიჭირაო. კუკარაჩა შიშით რომელი ბანდიტი გაივლის ხალბატონო ანიკო ვაგეში? კიდევ რა გევალება? კიდევ მოზარდის იდეური აღზრდა, ის რომ სწორად წარმართო მოზარდის სულიერი ცხოვრება. რა იცი ბიჭო შენ რა არის სულიერი ცხოვრება? სულიერი აღზრდა. ან სული საერთოდ. როგორ არ ვიცი ხალბატონო ანიკო. სულია. სულიერი აღზრდა კი კინო, თეატრი, მუსიკა, მხატვრობა. კიდევ ყველაფერი ამის სიყვარული და საერთოდ სიყვარული. გაგვაწამა ამ შუქმაგერ მესამე დღეა. ჩემო კუკარაჩა. თანამდულებით არავინ იცის რა არის სული. სული მე მაინც ზღაპრული ჯინივით ბოთლში გამომწყდეული ადამიანის ფიქრი და უცნება მგონია. რომელიც თავისი გაჩენის დღიდან თავისუფლებას ელოდება. თავისუფლებისაგან მარადიulis სწრაფვა და ლტოლვა ახასიათებს. მერე ჩვენ ზოგჯერ ნებით, ზოგჯერ კი უნებლიეთ ვანთავისუფლებთ მას ამ ბოთლიდან. უფრო ხშირად კი იგი თვითონ ინთავისუფლებს თავს. და უკვე თავისუფალი სასწაულებს ჩადის მეცნიერებაში, ხელოვნებაში. ლიტერატურაში. ყველა გენიოსი მე ბოთლიდან განთავისუფლებული ჯინი მგონია. მართალია, ზოგი დიდია, ზოგი პატარა. ზოგი უფრო სუსტი, ზოგი უფრო ძლიერი, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა, რადგან ბოთლიდან განთავისუფლების ბედნიერებას ყველა ერთნაირად განიცდის. კარგია კუკარაჩა თუ ყველაფერი ეგ შენ გაბარია მილიციაში. სადაც ეკითხეთ ასეთი რომ ხალბატონო ანიკო? არ ვიცი. არ მახსოვს. მე მგონი არსად უბრალოდ ასე ვფიქრობ. სიყვარული წლში შედის ხალბატონო ანიკო. ალბათ. ყოველ შემთხვევაში თუ
თურამ საგანძური და ჯილდო მიუნიჭებია ღმერთს ადამიანისათვის. სიყვარულის ნიჭია. ცოდვაა ის კაცი, რომელიც ამ დიდი ნიჭის განცდის გარეშე წავა ამ ქვეყნიდან. მე ბავშვები მიყვარს ძალიან. ბედნიერი კაცი ხარ. თქვენ? მე დედა ვარ და ეს ჩემი პირდაპირი მოვალეობაა. ძალიან ძნელი კი აქვს ალბათონოვანი. აი თქვენ რომ წანეთ კუჩი დაძდევ ჩემ თამას. ასე მეხდება ხშირად ბავშვების ჯაშუშივით კუჩიდევნა, რამე არ დააშავონ, არ იჩხუბონ, არ მოიბარონ. ასეთ ბავშვებს შეიძლება ვეზიზღები კიდევაც. მაგრამ რა ვქნა? ყველაფერს მათი სიყვარულით ვაკეთებ. ჩემო გუგარაჩა. სხვისი კი არა საკუთარი შვილის აღზრდა უჭირს კაცს. მე ინგა ამირანის ასული ლალიაშვილი დავიბადე 1920 წელს 19 აპრილს ქალაქ თბილისში. მამა ამირან დავითის ძე ლალიაშვილი გარდამეცვალა 1926 წელს გულის მანქით. დედა ანასტასია სანდროს ასული ხმალაძე ლალიაშვილისა გარდამეცვალა 1927 წელს ტუბერკულოზით. ამის შემდეგ ვიზრდებოდი ზემო ავჭალის უპატრონო ბავშვთა სახლში. აქვე დაამთავრე 7 წლები. 1936 წელს წარჩინები დავამთავრე საპროვიზორო სასწავლებელი. ვარ უპარტიო, გავთხოვარ. მუშაობ 121 აფთიაქში წამლების გამცემად. ამჟამად ცხოვრობ ქალაქ თბილისში ქობულეთის აღმართი ნომერი 117. ინგა ლალიაშვილი 1940 წელი 27 სექტემბერი ქალაქი თბილისი. გამარჯობა გუგარაჩა. გამარჯობა ინგა. მართალი გითხრათ აღარ გელოდით. რაგაცინებთ? ის მაცინებს რომ უკვე 9 საათის მოსული ვარ. მე რატომ არ შემოდით? ქალებს ასეთი წესი გვაქვს. პაიმანზე ადრე მივალთ ხოლმე და დავიმალებით. მე ვარს მოთმინების ძაფი რომ გაუწნე და უცებ გამოვჩდებით ხოლმე და მეც გამოვჩდი. მე ყველაფერი სწორი და ლამაზია, როდესაც საქმე სიყვარულს ეხება. რაზე მიბარებდი? საიდან დავიწყო? ორი ტანგიდან თუ? შენი ორი ტანგის ამბავი მთელმა თბილისს მაიცი, საქმიდან დაიწყე. მაგის დახევარი შეიძლება. უკაცრავად. ქალამიშვილის დაწერილია. ჯერით ამ განცხადებას ძალიან ბევრი ხალხი აწერს ხელს. მე მეორე რატომ გონია რომ იგი მარტო ქალამიშვილის მიერ არის დაწერილი? ქალამიშვილი დაბერდა ძველი კახპაა და შურს ახლა ჩემი. შენ რა გაქვს შესაშვარი ერთი ქურდი ნაძირალი და ყომარბაზი ყვარობს. იმ კაც როგორიც არ უნდა იყოს ვუყვარვარ. ქალამიშვილი კი მარტოა. არც მტერი ყავს და არც მოყვარე. მარტოა უდესღაც ულამაზეს ქალი და ამიტომაც შურს ჩემი. მაგრამ შენ ამას ვერ გაიგებ. იმიტომ რომ მამაკაცი ხარ გოგარაჩა. რაც მაგ განცხადებაში ცუდი სიტყვები და სიმღერებია ნახსენები სულ მაგის ბინდანამა გაგონილი. ეგ მაგის ბინაში იკრიბებდები და ყომარბაზები. მურტალო ჩემთან არავინ არ მოუყვანია. არც მთვალი მოსულა ოდესმე, იმიტომ რომ ვუყვარვარ და არ მკატრებს ამას. როდის არის ხოლმე სახლში? იგი არასოდეს არ იბარებს, როდის მოვა. ყაჩაღივით არა? მურტალოზე ვერავინ იტყვის თბილისში რამე მომპარა ან წამართვაო. ვიცი. ჩვენს კარტოტეკაში წერია შენს ანგელოზე. რომ იგი ძალიან საშიში რეციდივისტია. საქართველოში არ ქურდებს. არის 4-ჯერ ნასამართლები. აქედან 2-ჯერ მკვლელობისათვის დარდახრიტეს მხოლოდ იმიტომ, რომ მასავით ნაძირალები დახოცა. აი ვინ არის შენი საყვარელი? მიმიფურთხებია თქვენი კარტოტეკისთვის. შე შეგიძლიათ ხალხს ყოველდღე ერთი კალათა წითელი ვარდი მიართვა. რატომაც არა?
ჩვენს უმას ულაც ვარდისუბანი არ აქვს. ზამთარში? ზამთარში ცოტა გამიჭირდება. შეგიძლია ყოველთვე 1000 მანეთი მიუტანო ქალს. 1000 მანეთს როგორ მიუტა, როცა ხელფასი 800 მანეთი მაქვს? არ შეგიძლია, მურტაუს კი შეუძლია. შეგიძლია ყოველი ახალი წელი და დაბადების დღე მიულოცო ქალს, სადაც არ უნდა იყოს და რა დროც არ უნდა იყოს. არ შეგიძლია, მურტაუს კი შეუძლია. რატომ? იმიტომ რომ მურტაუს არავის არ ეშინია დედამიწის ზურგზე. არჩენი და არჩენი მილიციის შენ კი გეშინია მურტაუსი. კუკარაჩა შემშინებელი კაცი ჯერ არ დაბადებულა. მართლა? მართლა. ეხლა რა გინდა, რაზე დამიბარე? არაფერი, ხელწერილი უნდა დამიდო, რომ განცხადებაში აღნიშნული ფაქტები არ განმეორდება. რაც არ ყოფილა, იმაზე ხელწერილი როგორ დაგიდო? მაშინ ის დაწერე, რომ განცხადებაში აღნიშნული ფაქტები ტყუილია და ცილისწამი. ინგა თუ არ გეწყინება ერთი რამე დაგიტყო. მართლა გიყვარს ის ბინძური კაცი თუ გეშინია მისი? შენ თუ იცი რას ნიშნავს სიყვარული? ვიცი. აბა მითხარ. ყველაზე დიდი ნიჭი რაც ღმერთმა ადამიანს უბუდა და უბედურია ის კაცი, ვინც ამ ნიჭის განცდის გარეშე წავა ქვეყნიდან. ვინ გასწავლა შენი კუკარაჩა? ქალბატონმა ანიკო. ვინ არის ქალბატონი ანიკო? არის. და შენ განგიცდია ეგ ნიჭი? ჯერ არა. შენ Народному комиссару внутренних дел Грузинской ССР. Прошу довести до сведения всех органов милиции республики. В ночь с 8 на 9 марта в городе Таганроге ограблен ювелирный магазин. Похищены драгоценности стоимостью 456 325 рублей 40 копеек. Установлено один из скрывшихся участников грабежа грузин по кличке Муртало. Фамилия неизвестна. Объявлен всесоюзный розыск. Особых примет не имеет. Начальник уголовного розыска Наркомата внутренних дел СССР. Обавите его. Урадღები და ფრთხილად იყავით. ის დღეს თუ ხვალ გამოჩნდება ქალაქში. არ გაინძრე მურტალო. მაგრად მოუჭირე მაგ ბოთს ხელი და ცოტათი მაღლასი. შეგიძლია დაასხო.
შეიძლება დავჯდე. რა თქმა უნდა, მაგრამ იმდენ ხანს მოგიწევს ჯდომა, რომ შენს ადგილზე მე ფეხზე დგომას ვირჩევდი. ხუმრობ. კარგია, როცა მიციელი ხუმრობს. მე კუკარაჩა ვარ. იცნობ, არ გინდა მურტალო. პაპიროსი მინდა. პაპიროსი შეიძლება. რატომ ფანჯრიდან არ შემოხვედი? იმიტომ რომ კარიდან არ გასულიყავი. საიდან იცი რომ კარები ღია იყო? მეთოდები დაგიძოლდა მურტალო. ახლა მაგას არავინ არ ჭამს. კარგად ისვრი ნაგანს. დანასაც. 5-დან 2 სხრიანში ვასობ 3 საათიანში. ნაგანიდან 5 საათიანში 2 სხრიანში. მანძილი ხომ არ გაინტერესებს. რა გინდა კუკარაჩა, რაზე მოხვედი? ხომ იცი მე საქართველოში არ მუშაობ. ადგილობრივ ხელისუფლებას არ ვაწუხებ. ტურისტარებისათვის სროქს ნუ ამკიდებ. არ მეკადრება მე მურტალო სიარაღზე ჯდომა. არ გემუქრები, მაგრამ ხომ იცი, ციხეს 2 კარები აქვს. ერთი შესასვლელი, მეორე გამოსასვლელი. რისი საგრძელო დავლიოთ? მილიციის. გაუმარჯოს მილიციას. მას ტურისტარებისათვის ნუ გაგაფუჭება რა? ჩემამზემ კუკარაჩა, არ აღის მურტალოს დურის გულისთვის გაფუჭება. ქალბატონო ინგა. უკაცრავად კი ვარ, მაგრამ თუ შეიძლება მოიხსენით ეგ ბრილიანტის საყურეები, ბრილიანტის ბეჭედი და მაგიტაზე დააწყოთ. კუკარაჩა ასე ძვირია ეგ დამპალისაგან. ქალს თავი დაანებე და მაყოთ წაიღე. ტაგანროგის საიველი რომ მაღაზიიდან წამოღებული დანარჩენი ნივთები სად გაქვს მურტალო? გამყიდე არანაბოზარო. როგორ ვერ მოასწარე? მართლა დამპალი ყოფილიყარ მურტალო. შენი ნათლი არ შემცდარა. ეგრე ადგილად ვერ გამოხვალ ამ საქმიდან კუკარაჩა. შენი გადახსნილი ვენებიდან სიცხლი თუ არ დავლია, მე მურტალო არ ვიყო. ჯერ ჩემი რიგია. არ დამღუპე კუკარაჩა. არ დამღუპე კუკარაჩა. არ დამღუპე კუკარაჩა. არ დამღუპე კუკარაჩა. აი დაჩოქილი გემუდარები და ხელებს გიკოცნი. არ დამღუპე კუკარაჩა. არ დამღუპე კუკარაჩა. გაუშვი თუ ვაშკაცი ხარ, თორემ იცოდე ერთ ღამეს წყალ გამოღადროს ნახავ ამ აღმართ. დაცნავდი ხალვა ამ ნადირალად გულისთვის როგორი მსხვერპლია. სადაკი ახლა. არა კუკარაჩა. მე შენ ვეღარ მიშველი, გაუშვი. გაუშვი თუ ვაშკაცი ხარ. დედას გაფიცებ კუკარაჩა. გაუშვი კუკარაჩა. რას მოუნები ხალვა, მე სახელმწიფო დავალებას ვასრულებ. შენ კი მთხოვეს ყაჩაღი გაუშვა. თავს მოვიკლა. თავს მოვიკლა კუკარაჩა. წადი. სად? ფანჯრიდან. ადექი. რა გიშველება ახლა შენ? რამე მეშველება.
შენ რა მურტალო შენი ვაკელი ლაწირაკები ხომ არ გეკონა კაცზე საკავშირო ძებნაა გამოცხადებული ეს კრეტინი შერლოხობს მიდის და ოპერაციას მარტო ატარებს მაინც რა დაარქვი ოპერაციას ვაკელი კუკარაჩა თუ ინგა და კუკარაჩა ტრიბუნალს გადაგცემ როგორ გაბედე და არ შემატყობინა საიდან უნდა მწოდნოდა დაბადების დღეზე მივედი ქალთან და შემთხვევით უცხო კაცი დავხვდა რის უცხო რა უცხო კაცი შვაღამისას იმ კახბასთან რა გინდოდა როცა მოიცალე მაშინ მივედი რა შენი მეგობარი და დეგდაშვილი ეგ იყო ა თუ გაგიშდი და სიყვარულობანას თამაში დამიწყე უბნის კახბასთან ეგ ჩემი მოვალეობა რაო ჩემი მოვალეობა მორალური ზეგავლენა მოახდინო გაჩერდი კუკარაჩა თორემ არ ვიცი რას გისა შენ მილიციაში რა გინდოდა ტვინი უკუღმა გიდებს თავში შენ ერთი დიდი საბავშვო ბაღის გამგე უნდა ყოფილიყავი კაც ვაგი გითხარი შემთხვევით გადავეყარე და გამექცა მეთქი ორი გასროლა რა იყო ორი გასროლა გამექცა და ავაცილე 1 საათი შემდეგ კაცი არ გაქცევია ღმერთი არ გწამს რაც გინდა დაარქვი თხოვნა მუდარა განცხადება ოღონდ შიგ ჩამიწერე რომ მიდიხარ და მილიციაში მუშაობა აღარ გინდა შენი თხოვნით მიდიხარ მითხარი კუკარაჩა რა ხდება ა შენიცი დავით მერც განცხადების დაწერისა მეშინია და არც მილიციიდან წასვლისა მე უფრო ერთი რამ აწუხებს შენ არ დაკარგო და რაც მთავარია საკუთარი თავისადმი პატივისცემა არ დამეკარგოს ამიტომ გთხოვ ნუ გამაგდებ ცოტა მადროვე და მე თვითონ გამოვასწორებ ჩემს შეცდომას მოვკვდები და გამოვასწორებ გაბო მოდი ერთი თუ კაცი ხარ რას მიპირე ცოტას გაგაგრილე რამდენი ხნით ვიდრე ჭკუას არის სწავლი სამუდამო პატიმრობას მიში ისე ვიდრე გაბო მოვიდოდეს გეტყვი პირადად მე ინგას ამ ქვეყნისაგან შემოbrunება უფრო დიდ საქმეთ მიმაჩნია ვიდრე იმ შენი დამპალი მურტალოს დაჯერა რაო ესე იგი გაუშვი თავიდან დაიწყე გიგითხარი გამექცა მეთქი გამარჯობა სამხანაგო მაიორო გაგიმარჯოს ახლა ამას იარაღი და კარცერში ჩასვი კარცერში ჩასვი კარცერი დაკავებული ამხანაგო მაიორო ვინზე შიქ რომელი აპო თაცმიდალი ქურდი აპო არავითარი აპო გაუშვი და ეს ჩასვი აპოს რა უყო რაც გინდა ის უყავ გაუშვი როგორ რა დააშავა პერაზე მე ვფედესწემა ზედმეტი უანგარიშა მაგრამ ახლა ამისათვის გაუშვი სა შენ ყრუხო არა ხარ ამხანაგო კაპიტანო გაუშვი აპო სახლში და იმის მაგივრად კარცერში ჩასვი გიორგი თუშურაშვილი კუკარაჩა გაიგე არის სამხან და შევიდე ასეთ დავით იმ დღიდან კუკარაჩას ცხოვრებაში რაღაც მოხდა. ზოგი ამბობდა კუკარაჩას ბედის ბორბალი უხმა დატრიალდაო. ზოგი ამბობდა პირიქით წაღმა დატრიალდაო. ზოგი ამბობდა კუკარაჩაში ანგელოზი ჩასახლდაო. ზოგი ამბობდა პირიქით სატანა. ერთი სიტყვით ზემელიდან ვიდრე სასაფლაომდე და ვერიდან ვიდრე მთაწმინდამდე ხალხს სხვა სალაპარაკო და საჭორაო არ აქვს. გუშინ კუკარაჩა აფთიაქში უნახავდა. რაღაც ქობულეთის აღმართზე მოუხშირა კუკარაჩამ სიარულს. ეს ინგა ისე ინაზება თითქოს მურტალოს საყვარელი მე ვიყავი. მალე ვნახავთ მაგათ ნაწლავებს ერთმანეთზე გადასკნეს მურტალოს ხელიდან. ძოლებურად ვეღარაცვია ინგას, მაგრამ რაღაც ბედნიერ ღიმილიანი დადის. ეგ თავისას მაინც არ მოიშლის. ერთი კვირა კუკარაჩა დილის 6 საათზე მაგის სახლიდან გამოდის. ხელი ხომ არ მოაწადეს? ხელი არა. ასე იყო თუ ისე. ინგასა და კუკარაჩას სახელები შედუღავდა.
და მოკლეს. დედას გაფიცებ არ მოკვდე კუკარაჩა. ხო? დედას გაფიცებ კუკარაჩა. დავით. შენ ხომ იცი დავით? ეს ქარი ცოლია ჩემი. ცრევლივი წმინდა. ვიცი კუკარაჩა, ვიცი. ინგა. არის ფერენის ლიმოვიდა და ვეღარ გხედა. მოუყევით სასამართლოს რა იცით არსებული საქმის შესახებ? კუკარაჩა შუა დღეზე მოვიდა სახლში. გიორგი არა? მე სადაც დამჭირდება კუკარაჩას ვიტყვი. თქვენ გიორგი იგულისხმეთ. კეთილი. ერთი ეს მიბრძანეთ, რატომ მაინც და მაინც თქვენთან მოვიდა კუკარაჩა? კუკარაჩა ქმარი იყო ჩემი. ბრალდებული რაღა იყო თქვენი? მურტალო? შალვა ფრიდონიძე ხიზანიშვილი. ასეთ კაც მე არ ვიცნობ. იგი თქვენს ხელმარჯვნივზის ბრალდებულის გამს. მაგარა კაც მურტალო ქვია. მაინც ვინ არის იგი თქვენი? იგი საყვარელი იყო ჩემი, ვიდრე კუკარაჩას გავიცნობდი. რამდენადაც სასამართლოსთვის ცნობილია, თქვენ არც თუ შურაშვილთან ყოფილ ხართ რეგისტრირებული როგორც მეუღლე. კუკარაჩა ქმარი იყო ჩემი. ესე იგი თქვენ უპირატესობას მაინც კუკარაჩას ანიჭებთ. ბატონო მოსამართლე, თქვენ რა უფრო გაინტერესებთ? როგორ მოკლა ამ პირუტყმა კუკარაჩა თუ ჩემი არჩევანი? დაზარალებულის მკვლელობის მოტივი მოწმე ლალიაშვილო. კუკარაჩა დაზარალებული არ არის. კუკარაჩა მკვდარია. რისთვის მოხვედი მურტალო? ამას მე მეკითხები? მე და ინგას ერთმანეთი გიყვარს. მართლა? ძალიან გიყვართ? მურტალო, დადა იარაღი და წადი. მარტო ჩემი თუ შენიც? ორთავე. ორკილები თუ გაქვს თან მომეცი. ბარემ იმათაც დავიდებ და მილიციაში წამოყვები. შენ რომ ჭკუა გქონდეს ასეც მოიქცევი. კუკარაჩა გესური. ვერ მესწრი მურტალო. შენ რომ მე მომკლა დაგხრადე. არა კუკარაჩა. ის სისხლის სამართლის კოდექსი შენ რომ გონია რომ მარტო შენიცი. მეც ალილუიასავით სულ გაზეპირებული მაქვს. მე დღეს შენ ეჭვიანობის ნიადაგზე მოკლა და ბევრი 5 ან 8 წელი მომცე. სულ ეგა ხარ. შენი ნაბოზარი სული მეტი არ აღირს. მეც მომკალი. თხოვე მე. არა გენაცვალე. შენთვის სიკვდილი ახლა ბაირამობა. ამისთვის კი წამება. შენ დიდხანს, ძალიან დიდხანს უნდა იცოცხლო ვიდრე არ დალპები. ახია ჩემზე. ახია. ჩვენ საქმეში შე რომ იაღლიში მოგივიდა ეგეთი იაღლიში არ მოდის. და იცი რატომ მოგივიდა ეგ იაღლიში? იმიტომ რომ პროფესიონალი არ ხარ. ჰარიფი ხარ და კახპამ დაგაბა. რატომ თქვა კუკარაჩამ ახია ჩემზეო და რა იაღლიზე ელაპარაკებოდა ბრალდებული? საქმე იმაშია ბატონო მოსამართლე, რომ ამ 1 წლის წინათ კუკარაჩამ ეს მათხოვარი ჩემს სახლში დაიჭირა და ჩემი თხოვნით გაუშვა. როგორ? თქვენ არ იცნობდით კუკარაჩას. ბატონო მოსამართლე. არ იცნობდით კუკარაჩას. თუ გახსოვს კუკარაჩა მე გაგაფრთხილე. ჩემი ჯერიც მომამეთქი. და აჰა, დადგა. არ მომკვლა მურტალო.
მერე? მერე? მერე რა მოგივიდა დედიკო? დღეს ინ გადაკითხეს. რაო იმ საცოდა? 7 ტყვია ესროლა მურტალოს. როგორ? ამოიღო ნაგანი და ესროლა. 7 ტყვია სასამართლო დარბაზში? სასამართლო დარბაზში. 7 ტყვია. და შენ ყველაფერ ამას უყურებდი? მერე 7-ვე აცილა. 7-ვე? 7. წარმოუდგენელი. ეს ამბავი 1941 წლის 21 ივნისს მოხდა. მეორე დღეს ინგა და კუკარაჩა აღარავის ახსოვდა, რადგან 22-ში დილით ხალხმა თავზარდამცემი ამბავი გაიგო. ფაშისტური გერმანია თავს დაესხა ჩვენს ქვეყანას. მხოლოდ ერთხელ გაიხსენეს ინგა და კუკარაჩა, როდესაც 1943 წელს ფრონტიდან ინგას დაღუპვის ცნობა მოვიდა კომისარიატში. თუმცა არაერთხელ მეც გამახსენდა კუკარაჩა. ოღონდ კი არ გამახსენდა მძიმე ავადმყოფობის დროს დამესიზმრა. გასაოცარი ის გახდა ამ სიზმარში, რომ კუკარაჩა კვლავ 22 წლისა იყო. მე 50-ს გადაცილებული. ის კი კვლავ მარიგებდა და ჭკუას მასწავლებდა.